გაანათოთ. შეგიძლიათ აი ესეთი რაღაცა გააკეთოთ და აი ესე გაანათოთ თვითონ. გამოქვაბულივით გახდა. ანუ ფანარი არის ძალიან მაგარი და ძალიან ფუნქციონალური რა. აქ რაღაცა სახელურიც აქვს, აი შეხედეთ. აი ესე დაიჭერთ. აი ესე. არ ვიცი ახლა როგორ აჩანს, მე თვითონ ვიღებ. ოპერატორი აქ ვერ შემოვიდოდა და ცოტა ფხიერ თოლში. ისე გავაკეთებ. ასე რომ მეგობრებო, თოლში ნუ დაიბნევით. აი ესეთი თავშესაფარი გააკეთეთ ადვილად და ამითი თავს გადაირჩენთ რა. აი ესე. ამითი გამოგემშვიდობებით, ამ ჩემი გამოქვაბულს ვეძახი რა ვიცი რაღაც. მაგრამ არის ძალიან მოსახერხებელი რა, ადვილად დაცინებელი და გარეთ არ იყოს იცივე, მაგრამ აი დარწმუნებული იყავით, რომ ოღონდ აი ამის გაკეთება, აი ამის გაკეთება არ დაგავიწყდეთ. რომ ჰაერი გინდათ, ერთი შემომავალი, ერთი გამავალი. შემომავალიც ესე შიგნიდან სულ ამოქოლეთ თუ გინდა თოვლი და ერთი პატარა ჯოხი აიღეთ და ჯოხით გახვრიტეთ. რომ იქიდან შემოვიდეს რა ჰაერი. დაიძინეთ, არ გაიყინებით, არაფერი მოვიდა. არაფერი გათობაც თუ არ აქონდეთ ამ ხელა სივრცეს. თქვენი სუნთქვითაც კი გაათბობთ. მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით, პატარა სანთელი თუ გვაქვთ, ის სანთელი გადაგარჩენთ. აი ძალიან მაგრა რა. ამითი გამოგემშვიდობეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. შემდეგ ვიდეომდე.